შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი მხოლოდ ქუთაისელი და ჩოხატაურელი მეთორმეტე კლასელებისთვის ახალი პროექტის განხორციელებას იწყებს. აბიტურიენტებს საშუალება ეძლევათ საკუთარი ცოდნა და შესაძლებლობები ონლაინ ტესტების საშუალებით გამოსცადონ. დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებს რეგისტრაციის გავლა ონლაინ ნაიშჯიზე 20 ოქტომბრიდან შეეძლებათ. შემდეგაც მათ საშუალება ეძლევათ არა მხოლოდ ტესტს და სწორ პასუხს გაეცნონ, არამედ საცდელი რეჟიმიდან გამომდინარე ნაშრომის გასწორების უფასო მომსახურებაც მიიღონ. მართალი გითხრათ, ქუთაის შეგნებულად ამოვირჩიეთ ერთ-ერთ რეგიონად, ასე ვთქვა, და მეორე არის ჩოხატაური, სადაც აი ამ ჩვენი პროგრამის და პროექტის აპრობაციას გეგმავთ. ეს გახლავთ ელექტრონული ფორმით, ასე ვთქვა, აბიტურიენტების მხარდასაჭერი პროექტია. ელექტრონული ფორმით მიწოდება აბიტურიენტებისთვის ტესტის ბუკლეტების და შემდეგ უკვე პასუხების ფურცლების მიწოდება ასევე, რასაც შეავსებენ აბიტურიენტები და შემდეგ უკვე გასწორებულ ნამუშევარს უკან დაუბრუნებთ. აი ესეთი პროექტი გვინდა შევთავაზოთ, იმდენად რამდენადაც ჩვენ გეგმავთ ნახევრად ელექტრონულ ფორმაზე ერთიან ეროვნული გამოცდების პროცესის გადასვლას, და ეს ბუნებრივია აბიტურიენტებს ნამდვილად წაადგებათ იმაში, რომ სათანადოდ მოემზადონ და გაეცნონ სწორედ იმ სიახლეებს, რაც დაგეგმილი გვაქვს 2016. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის აპრობაცია გამოცდილების მისაღებად საინტერესოა როგორც საჯარო სკოლის დირექტორებისთვის, ასევე მეთორმეტე კლასელებისთვისაც. მსგავსი ტიპის შეხვედრები მნიშვნელოვანია და აუცილებელია, რათა აბიტურიენტმა წინასწარ იცოდეს ყველა ის მოსალოდნელობა, ყველა ის სიახლე, რომელიც მას დახვდება უშუალოდ საგამოცდო პროცესის მიმდინარეობისას. რასაკვირველია, აგრეთვე კარგია ის ალტერნატივა, რომელსაც თავაზობს ამ შემთხვევაში გამოცდების ეროვნული ცენტრი, რათა მოახერხოს აბიტურიენტმა შეამოწმოს საკუთარი ცოდნა მანამ, ჯერ კიდევ მანამ, სანამ უშუალოდ დადგება ფაქტის წინაშე. ასე რომ ის ხარვეზი, რომელიც შეიძლება აღმოაჩნდეს, თუ სერიოზულად ჩაატარებს წინასაგამოცდო პროცედურებს და დაიცავს ყველა იმ აუცილებელ ნიუანსს, რომელზედაც უკვე ისაუბრა ქალბატონმა მაია მემინოშვილმა, რასაკვირველია, ეს წაადგება შემდეგ უკვე უშუალოდ საგამოცდო პროცესში ჩართვის მომენტში აბიტურიენტს. რა თქმა უნდა, ეს მე გამომადგება, ანუ ამით გავიგებ მე თვითონ გამოცდაზე როგორ უნდა მოვიქცე, რა გამიჭირდება, ტესტების შედეგებით გავიგებ რა მიჭირს, რა შეფ ძლიერი ვარ და რაც უნდა მივაქციო ყურადღება, რა თქმა უნდა, ეროვნულ გამოცდებამდე, ვიდრე მე ზაფხულამდე. და ამით ალბათ რაღაც გამოცდებას მივიღებ აუცილებლად, ჩემი აზრით. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალ პროექტში მეთორმეტე კლასელებს რეგისტრაცია საქართველოს მასშტაბით 2016 წლიდან შეეძლებათ.